მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. გასულ წელს ფოთში დაწყებულმა კერძო საკუთრების არასამართლებლივად ჩამორთმევის ავტოფარეხების დემონტაჟის პროცესმა საზოგადოებაში ცალსახად ნეგატიური რეზონანსი გამოიწვია. ქალაქის მოსახლეობის ნაწილი გულისწყრომას გამოთქვამს ადგილობრივი მართველობის ორგანოებისა და უშუალოდ ქალაქის აწუყვე ყოფილი მერის ვახტანგ ლემონჯავას მისამართით. ახლა წინასაარჩევნო ციებ-ცხელების ჟამს დაზარალებულ მესაკუთრეთა პრობლემა კვლავაც აქტუალურია, დღის წესრიგშია და სამართლებრივ გადაწყვეტას მოითხოვს. თითქმის ორი წელია, რაც ფოთის საზოგადოებაში განსჯის საგანია დანგრეული ავტოფარეხები და კერძო სავაჭრო ობიექტები, რომელთა რიცხვმა 2600-ს გადააჭარბა. აქედან 270 მოქალაქეს ავტოფარეხი კანონის დაცვით ჰქონდა აშენებული, მაგრამ დემონტაჟი მაინც მოხდა. ქალაქის ყოფილი მერი აცხადებდა, რომ თვითმმართველობა ცდილობდა მეპატრონეები დაერწმუნებინა ნაგებობათა მიზანშეუწონლობაში. ახლა პრობლემას წარმოადგენს სამართლებრივი ბაზის არქონა, ექსპროპრიაციის მექანიზმის აუმუშავებლობა და შესაბამისად ზარალის კომპენსაციის გაუცემლობა. თუმცა ეს უკანასკნელი ვერ შესრულდებოდა ბიუჯეტში საკომპენსაციო სახსრების არარსებობის გამო. ადგილობრივი ხელისუფლება იმასაც ამბობდა, რომ მეპატრონეებმა ავტოფარეხები და სხვა ობიექტები საკუთარი ნებით დაანგრიეს, თუმცა იძულებით და ძალით დემონტაჟსაც რომ ჰქონდა ადგილი, ცხადია. არასამართლებრივად და უხეში ფორმებით საკუთრების ჩამორთმევა დემონტაჟი უფრო ამძიმებს, ისედაც არასახარბიელო სოციალურ ფონს. ეზოების და ქალაქის გარემოს კეთილმოწყობის წინააღმდეგი ბუნებრივია ფოთელთაგან არავინა, მაგრამ ახლა როგორი კეთილმოწყობილია დემონტაჟის შემდეგ ეზოები, თავად ნახეთ და განსაჯეთ, ძვირფასო მეგობრებო. არასამთავრობო სექტორი, საკრებულოს წევრები ოპოზიციური ფრთიდან და ინტერნეტ გამოცემა TS პრესი მხარში უდგას დაზარალებულ მესაკუთრეებს სამართლის ძიებაში. აღნიშნულთან დაკავშირებით მოსაზრებებსა და არგუმენტებს ჩვენს დებატებში საკრებულოს წევრები გაგვიზიარებენ. ჩვენი სტუდიის დრამატული სტუმრები არიან ქალაქ ფოთის საკრებულოს სოციალურ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე ქალბატონი დარიჯან სპიტალია და ამავე საკრებულოს წევრი, კოალიცია ქართული ლოცინების ერთ-ერთი დამფუძნებელი ბატონი მუგერ ტყებუჩავა. ქალბატონ დარიჯანი, პირველ კითხვას თქვენ დაგისვა, თქვენ შეგეკითხებით. აი, მეორე წელია უკვე ქალაქში დაიწყო ასეთი ტენდენცია, აღნიშნება კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით, ეს არის სექტორ ავტოფაში მათი დანგრევა და რამდენად სამართლებრივ ჩარჩოებში და სამართლებრივ ფორმებში იჯდა ეს პროცესი, რადგანაც გარკვეული მოსახლეობის გარკვეული ნაწილი მოუპირდა გულისხმობას გამოთქვამს ადგილობრივი მართველობის ორგანოების მიმართ. თქვენის ნებართვით, პირველ რიგში, მიესალმებით ელემონტებს. რამდენად ხერხება ჩვენს საკურატორო დარგს ეს თემა. მაინც არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევისათვის ეს ძალიან დაანგაჟირებული თემაა. რამდენად შეიძლება ეს კანონის ფორმატში თქვენი კითხვა არიდა. ვისაც საკუთები არ ჰქონდა სათანადო წესრიგებული, მე მგონი ის ხარაჟები დაიგრა უფრო და ვისაც ჰქონდა დოკუმენტაცია სათანადო შედგენილი და კერძო საკუთრებაში ჰქონდა დაკანონებული, იმათი გარაჟები დღეს კიდევ კანონი და არის არსებობენ. მე არ ვიცი, მე მესმის ეხლა ხარჯი გასწიეს, რაღაც ოჯახს მიაკრეს, რაღაც თანხებთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული, მაგრამ კანონი არის კანონი. სახელმწიფო შეიქმნა, სახელმწიფოს მოთხოვნები არის კანონის ჩარჩოში მოქცეული და აბსოლუტურად ყველა ქმედება ადამიანის უნდა ჩდებოდეს კანონის ჩარჩოში. ვინაიდან უკანონო ავტოფარეხები იქნა აღებული, გულისწყრომა მიგონი უფრო ნაკლები იყოს. ეს არის ქალაქი და უნდა დაემსგავსოს ქალაქს
Ciudat că am avut o idee, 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 că am avut o
am șutuvași canoni arsidus, șemnevi, șinansis, sazugadului, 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 aia este ce am văzut la asta s-a învățat pe tu, Fico, care am registrat, iar după am început în titan și în cloșii. Rețele de licoaz, oameni, trebuie să spun medii, de altfel s-ar se dure, dar o chine, o plumbe, s-a virat de Național Muzeulist, este de lideri, a văzut în Gigi Gulava, a fost în Sismeri, m-am pierichit, s-a văzut în Sadat Cholor, Icați, ați registrat, pentru că fericeșul care mi-a spus în zadă parche, mă rog, mi-a fi dat un gestul tău, o era absolut, dar a registrat, dar un canon este, dar un canon în bine, dar un canon este. Ca o condamnă, ca să fie argumentația, ca la Smartova, să fie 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 Smartova, ланчарти кучеви скверები ეზოე მაგრამ ამას ყოველივე ამას უნდა და პრიორიტეტის საკითხის მიცემა აი ამაზე ამ პრიორიტეტ მიმართულებებს ერთული ყო არ შეუბა ამ ხელს განმავლობაში Ubrăut, ești aici să ai tot să-ți scorebeli, să ai tot bine, să ai tot siuțe. Rambina de mi-a scondat, bătă nu mă gândiți, შეიძლება 20 ან 25. აი დადრაშავა დანარჩება რო არ ქონდა. აი მოსწრებაზე იყო ეს ყველაფერი, ვიღაცას მაშინ გაუდიოდა ყველაფერი და აკეთებდა იმ პერიოდისთვის. დაუშვათ იმ დანაშაულს რო ჩადიოდა, შეიძლება დანაშაული დაგვემატებია თუ რატო, მაგალითად 20 ქონდა და 70 ოჯახს არ ქონდა ვერსაგებლობა. ამიტომ ის 70 ოჯახის ბავშვები ყველა დაზარალებული იყო, იმიტომ რომ მათ არც სათამაშო მოედანი ქონდათ. Absolut, normaluri pirobeviți chiar când ai mezoși, vom merita așa de bău șoiți. Amidom, memgonia, sama triana tipne, este adăs pe tine, vom merge buli, e mista o bază, o esa pe care te vrei, nu dar greu. Epa, ca la chis mers, nu șeva poți aptos, ti dihnis ga sa ketebeli, memgoni, man, ca vis mkhadeze, ca i duda, ca a keta, izda, ce nu dăga voi ketebeli, da. Man, meu picrogro, a lumit, în ce mi potele pe șeile, ca vin mesi Ai mai magari că drogul tău este strâng,
დაიყვანის უფლება. ერთი მომჩივარი არ ყავდა როგორ ვარ. აი ხო კულუარებში რომ რაღაცას ლაპარაკობენ, კულუარებით არ შეიძლება შეფასების მაგრამ ეს პრესის ობიექტივის მიერ არის დაფიქსირებული, რომ ძალით ინგრევა ერთ-ერთი ობიექტი. ალბათ იყო რაღაც პრეცედენტები ამის და იყო შემთხვევები რაღაც ეწოლის და რაღაც ძალადობის, ძალის დანგრევის. ამ ფაქტებზე არ ხართ თქვენ ინფორმირებული? ჩემთან არ ამბობს. მე ვერ ვიტყვი ასე, სერიოზულად ასე პირად ნამდვილად ვერ ვიტყვი. მე შევეცდები. იყო რაღაც შეიძლება მასთან დაკავშირებით. ხო, ფაქტებზე ლაპარაკობა და მოგეშვით. ჩვენ ვილაპარაკოთ და ფაქტებზე და არგუმენტი დავდებთ. რა ვიცი, შესაძლებელია არ მისულან საკრებულოში და ეს მათაც ამბობს სიმართლეა. მე წავიკითხე რამოდენიმე დოკუმენტი განცხადება ლეგონჯავას სახელზე. ეს წავიკითხე კიდევ ერთხელ მეორე 4 დღეს უკან გამაცნეს კარგი დოკუმენტები, ამ უფრო მეტიც პრეზიდენტის სახელზე დაწერილიც და პრეზიდენტის მიერ გამოგზავნილი, მე ისევს იგივე რაღაც სხვა შინაარსის პასუხი, სხვა მოთხოვნაზე სხვა შინაარსის პასუხი. Ну, ამას რო შევეშოთ ახლა ჩვენ, ამას უფრო ხვამდები ჩვენებს თუ რა ხდება, წერილები ნამდვილად არის დაწერილი, რამოდენიმე მესაკუთრეს მიერ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა, რომ თანამდებობის პირი საჯარო მოხელე გადაწყვეტილებას ღებულობს ზეპირი სიტყვით გარსემ ბრძანებაზე ან აღების შესახებ თვითონ მესაკუთრემ უნდა დაანგრიოს ან კიდევ დაუნგრიეს ვისაც დაუნგრიეს ის ნახე 4 ადამიანი ინგლისელი მაგრამ ვის თავისი ნები დაანგრია ესე იგი როგორია ახლა ისეთი სიტუაცია რა ადრე ქონებას რომ საბამ ღამშვალა ეს ბუდანში დრო აფორმეთ სახელმწიფოს ასე გააკეთეს მე უამრას ვიცნობი არ ვიყავი ამ საქმეში ჩაფიგული ახლა ვისაც დაინტერესებს ნახე რომ უამრას ვიცნობ და უსაფრთხოს და უთხრეს დაანგრე ამას თუ არა და ეს იძულებითი რაღაც მონაცემები კიდევ ეს მომენტი 5 ლარეს ოფიფიყო იმ ქონების ღირებულება და ის ოფიფიყო უკანონო დაბული ტერიტორიაზე, როგორც კაპიტან დარჯანიანის 80 მოსახლეობა, თუნდაც 30 ქონდა, ის იყო საკუთრება. ის იყო საკუთრება. ის ავტოფარეხი იყო, საწობი იყო თუ რაღაც იყო. თუნდაც ერთი თეატრის ყოფილი იყო. ის ღირებული იყო იმ ადამიანისთვის და ის არ უნდა დაგრეულიყო არც ამ ადამიანის ნებით, არც სხვისი მიერ იძულებით. ყველა შემთხვევაში ამას ჭირდებოდა რა? ამას ჭირდებოდა მიმართვა მე უნდა ვიცოდო ასე, მიმართვა საკრებულოს მიმართ და საკრებულოს უნდა გამოდანა გადაწყვეტილება ქალაში შექმნილი სიტუაციიდან ავტოფარეხში. შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე დადგენილება უნდა მიიღო. იქ განთავსდებოდა ყველაფერი, თუ დაინგრეოდა როგორი წესი უნდა დაინგრეულიყო, თუ კომპენსაცია იყო საჭირო თქვა, რა გქვია? კომპენსაცია იმკუთვნებს საჯარო ეს გატარებულია ზოგიერთ სხვა, ხომ და აღნაგა უნდა შევრო 50-ია თუ 100 ლარია რაღაც. ანუ ამასთან დაკავშირებით არსებულ დადგენილი წესი. ამ წესს ადგენს თვითმმართველობის ორგანული კანონი. რომელთან შეხებაშია დაახლოებით 83 კანონი. ყველა შემთხვევაში მე მინდა დარეჯანმას სწორად გამიგოს უხეშადარი დარგული იმან საჯარო მოხელის მხრიდან ყველა ქმედება რა კანონმდებლობით არის გასაზრდელი. უხეშადარი დარგულია. საშინელებო. ეს ბაგნოგრილი საკომპენსაციო თანხები, ანაზღაურება, რომელსაც არ კანონმდებლობით ჰქონდა საკუთრება და დაკარგა ეს საკუთრება. მას ყველანაირი კანონის მიხედვით ეკუთვნის კომპენსაცია და ანაზღაურება ზარაშაშია. აი ეს ანაზღაურება როგორ უნდა მოხდეს? ეს ყველაფერი ეს თანხები ხომ უნდა ყოფილიყო ბიუჯეტში გაწეული? ეს ასე ხდება, საერთოდ მოხდება, ახლა მეკითხე პრაქტიკაზე გარაშენი საქართველოს ეროვნული კანონმდებლობა გამდინარეა. არამედ ევროპული კანონი მიიღეს წარმოადგენს როგორც ძანაკა არჩეული ორგანო, წარმოადგენს ორგანო ღირებულების გადაწყვეტილებას, შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელიც დაადგენდა არჩეული ვითარებას ქალაქში ამ მიმართულებით, ამ ჯგუფთან მუშაობდა საუდიტორ კომპანია, რომელიც დაადგენდა საბაზო ფასებს და საბაზო ფასების გათვალისწინებით ის არ იყო სავადებულო ამ წლის ბიუჯეტში, თუ დასანგრევი იყო, ამ წლის ბიუჯეტში არ იყო სავადებულო გათვალისწინებული იყო, შესაძლებელი იყო ისე კანონმდებლობით გაფორმებულიყო ხელშეკრულება ავტოფარეხის მესაკუთრესთან, რომ გაწერილი იყო ეს 2013 წლის, 2014 წლის
ვალდებულებებში, ვირსაბიუჯეტო ვალდებულებებში, 5 ლარი, 15 ლარი, 50 ლარი გააჩნია რა საშუალება ქონდა ბიუჯეტს, გაწევრულიყო, მაგრამ ვალდებულება უნდა წარმოშობილიყო ადგილობრივი ხელისუფლებასა და მესაკუთრეს შორის. ეს არის კანონი. ვერა სხვა შეფასება ცდარია, მინდა მე იურისტიც ვარ, ჩემი განათლებით და ვიცი რა სამოქალაქოში ძალიან გაგატვირთული და ადმინისტრაციულშიც სამართლაში გელაპარაკებით, რომ უხეშად არის დარგული. ჩვენ ამ საქმეს ყოველთვის მოვიგებთ ნებისმიერ ეტაპზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ. ჩვენმა შტაბმა პირადად მე გამოვიყენოთ ჩემი სტატუსი საკრებულოში, რომელიც მაძლევს უფლებას მოამზადოთ დოკუმენტების პაკეტი არსებულ დოლარებშიცაც, როგორც მასალებიდან მიკვლევა 3000 მესაკუთრიდან დაახლოებით 300 მესაკუთრეს დაუნგრიეს არათავისი ნებით, ასე ჩანს. გავაკეთებ კანონმდებლობიდან გამომდინარე ინიციირების წესით საკითხის გადანა საკრებულოში. ის ითვალისწინებს ადგილობრივ არჩევნებში მოსული ამორჩევლის თვალსაჩინოს 3%. სულ პროცესს არ აქვს, მე დავითვალე დაახლოებით 700 რაღაცა გამოდის. ამის ამ წესით ინიციირებით შევალ საკრებულოში, რომ განიხილო საკრებულო. რომ აღწერთ იმ პრობლემას, რაც აქვს დღეს ავტოფარეხის მესაკუთრების რა არის შეძლებაში, არ აქვს ბაჟისული, არ აქვს საშუალება, რომ ადვოკატი დაიქირონ და ასე შემდეგ. ჩვენ შევალ ამ წესით საკრებულოში, ხელისმოწერებს გავაკეთებთ ქართული მოწმება. ყველა სახალხო ინიციატივა გამოიყენებ ამ შემთხვევაში მიმართავ ვისაც ეს პრობლემა გამძარდი ჩვენთან და ჩვენ ამას დავარეგისტრირებთ. შევავ და თუ საკრებულო უარს იქნება საკითხის განხილვაზე, ან კიდე მიიღებს სხვა გადაწყვეტილებას და ეს გადაწყვეტილება არის ვთქვათ ასეთი, ან ერთი ან მეორე, ერთი რომ მერმა სორი ქვედა განახორციელა და მეორე რომ მერმა არასდროს ქვედა განახორციელა. ამ შემთხვევაში ჩვენ ერთ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ფედერალურში მივიღებთ ყოველთვის და მეორე შემთხვევაში უკვე სასამართლოში ჩვენ მივდივართ. საკრებულოს გადაწყვეტილების კანონებასთან დაკავშირებით და არა მესაკუთრის გარაჟის დაკანონებასთან და არადა დაკანონებასთან დაკავშირებით. თქვენი მოსაზრება როგორ იქნება უბრალოდ? მოდი ჩვენ კანონს დავაკეთებთ ეგარები, რასაც ითვალისწინებს კანონი, კანონის ჩაშვის არ გავსებით ნამდვილად და რაც კანონი რასაც ვიკარნახებს და რა ჩაჩოს შეიძლება ჩვენ კანონის პარაგრაფში მოხვდეს, ესე მოხდეთ, მაგრამ ეს რაღაცას შესაძლებელი შეიძლება ცდრა არის ადამიანებს შეკონდეთ განაცხადი მერის სახელზე. თუკი მერი ანგრევდა აი მარტოპარეთს, ისე უნგრევლთან რატომ მიდიოდა ეს ხალხი ძალიან მაინტერესებს. აი კიდე არ არის ლოგიკა ეს ბატონო მოგელა, ვერ ხედა ლოგიკას. აი მე გინდრევ ვარ ქალაქის მერი და ისე ჩემთან შემოგო განაცხადება, ისე ჩემთან საჩივარი შემოგო. ხო ასე რომ დაბილობები თვითმართველობა. მაშინ საჩივარი უნდა შემოიტანო იქ სადაც კანონი არის კანონი, დავემორჩილოთ ყველამ კანონს, იცოდეთ კანონი და ჩვენც ვიცოდეთ. და იცით რა არის? თუ იცით. რომელი კანონი თითებს ჯვარი და როდესაც შეესაბამება ინტერესებს, იცი? როდესაც მიმრევენ და ჩემი უფლება ილახება, მე რაღაც პროტესტი მიჩნდება და უნდა მივიდე ხელისუფლება, რომელიც აგიჩე და მას უნდა უთხრა, რომ დაიცვას რაღაცნაირად ჩემი უფლება. ან სასამართლოს მიმართო, ან ვიღაცას მიმართო, ან რაღაც არ ყოფილა პრეცედენტი არ ყოფილა. ერთი ესე იგი კანონიერად დაუნგრევიათ, ხო? არ იყო მისი დაკანონებული არ ქონდა, არ ქონდა სათანადო დოკუმენტაციები, ან მან დაიზიარა ის, რომ ნამდვილად ეს მართლა 20 კაცის არ არის, ეს სიმძე და ხო? კაცი არ გაძლივი. და თქვა, ჩემი გარაჟი დაუნგრევიეთ მე. და დაუნგრევიეთ და რა მიგეთ? მე რა ხო ხარიათ? ოღონდ რა დადგენას. ახლა ეს და რა ძანკადაც ისე რა ხდებოდა რა მოხდა. მაგრამ ეს რაღაცა დაიჯანები. სხვანაირი წესით ცხოვრობდა ყოველთვის და მან შესაძლოა თქვა, რომ მას თვითონ აქვს ეს ოპოზიციური ხასიათი და ეცებს ადამიანში სიმართლე. მასთან მართლა არ იყო არა ვისურტული ის სხვა მიმართულებას მიცემდა. ეთყობა თანაც ადამიანს. მაგრამ ერთი რაღაცა მინდა ბატონო ოთარ გითხრა. კიდევ ერთხელ მეორე. ერთ შენიერ დღეს გათენდა ერთი შენიერი დღე. დაიწყო პროცესი ავტოფარეხების თვით გრევის.
Dacă s-a putut să-l spună, o, fata, am vrut, dar, mă, vidați-a, pot fi garaj de Anglie. Ești vidați-a, pala și tu ești cu viții, cu merii, cu halapis. Iubă, problemele mi-a dat, uite, ce nu mă tetuiesc. Utra, dar mi-a mărut de Anglie. Imi tot rog, ce în halapis răsușiți. El s-a tes, a zis, am uitat ce. Mă, că am ales, o să mă întrebui, acti, unda. Rom, ești azian, ești halapis, ești a tes pres, Ucargar, sahet, ucargar, zavit, ratinatis, darbin, atunda, vașino, spara, mea, bafta, sa tam așa, gala, geto, atunda, gala, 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 და უთხრობ თქვენ ჩვენ ვიცხოვრობთ ქალაქში, ვიცხოვრობთ ქალაქში და ერთად ვაშენობთ ქალაქში და ცივილიზებულ ქალაქს და ქვეყანას დავემსგავსოთ. ერთი ორი რაღაც წინააღმდეგობა კი იყო, მაგრამ ის ხალხიც კი მოვიდა იმ აზრზე, რომ ეს უნდა გაკეთებულიყო. აი რამოდენიმე აი ფიცა მართლა გელაპარაკებ და ეს ინდისკეპიცები რამოდენიმე 3 4 შეხვედრაზე მე თვითონ შეხვედრა. ეს მოდი არ იყო რომ წინააღმდეგე. კი ბატონო, თუ კი რაღაცას უკეთეს და ვიკეთებ თუ კი რაღაც ცივილიზებული ფორმით იქნება, აქ საბავშვო მოედნები იქნება, ფეხბურთის მოედანი იქნება, თუ ნორმალურად გავივლი და ნორმალური სუნთქვა შეგვეძლება ამ ტერიტორიაზე, კი ბატონო, ასეთი პასუხი იყო და მე რა მოხდა, მე არ ვიცი. არა, მე რა მოხდა, თვითონ ერთი წელია სხვადასხვა წყაროების მეშვეობით ქედავდა, კითხულობდა კომპიუტერულ ვიდეოს სოციალურ სერვერებზე და ტელევიზიაზე რაღაცნაირად იყო პრობლემები იყო სერიოზული მისვლა, არ უნდა დავანდრიო და აკაგეს ქუჩაზე იყო. თვითონ თემურჩუს მე თანაჩილებდა, მე ეს ყველა ვიკითხე ნახე. Da, am dat fiecare deci, deci până la pere, ai deci, așa, zare cepnili, ar mai fi cum nu, ușor din arele cepnili. Da, așa, spam, da, tu, da, deci sunt sistema mobilă, cu național mozlov, cu stânga catulă și cu atâta care te vii. Mozlova, atâta care te vii, ce n-am tu, ho, mașina, așa, sunt tot din mangra. Deci spam, da, atâta care te vii, așa, dar da, un angul e bine. Arce, falaș, tu, rame, bofta, compensația și ca sunt compensația, ca sunt acolo. E tare de camatia, tot este da, da, ავტომატების მესაკუთრე ჩუმადაღის იყო არ შეიძლება ასე დამოკიდებულება. კიდევ ერთ პრობლემა ეს არის დამოკიდებულება არასწორი, არაჯანსაღი. მე ვიტყოდი ეს ვარსკვლავი გასული რაღაც აუ ჯდანაშაულის პრეზუმფციაზე იყო საუბარზე მეტია. ხო არ შეიძლება რომ ასე ადამიანს მოკიდოდი ერთშენელზე დეტალის კონსტრუქციები და ლოგის შესანიშნავი ავტოფარეხები ქონდა გაკეთებული $2000-იანი და $1500-იანი ქონდა იმის გამო რომ მას ამ შეხებაში ვიღაცა არის საჯარო მოხელე ამას დაუმკვირიყო ეს იცის ყველა ამდენად აქედან დაუნდა ეს სულ სხვა თემა ეს არის რიტორიკა მას სამართლის ვასაზე იურისპუდენციაში ვინც უნდა გარკვეულია ჩახედიულია ხო ეს არის უდიდესი სისხლის სამართლის დანაშაული და არაფერი დავიწყოს არ მიიწევა ამ ჩვენ დღევანდელი გადაცემა დამთავრებულია. შეგახსენებთ, რომ გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ინტერნეტ გამოცემა TS Press-ის ვებ გვერდზე. კეთილად გწანდებოდეთ.